ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონში კი ოლიმპიადა ევერესტის ორგანიზებით საქართველოში პირველი მათემატიკური ფესტივალი გაიმართა. ფესტივალში 35 საჯარო და კერძო სკოლის გუნდი მონაწილეობდა. მათ სპეციალურად გამოყოფილ სივრცეში მათემატიკის თემაზე შექმნილი კრეატიული ნამუშევრები გამოფინეს. ღონისძიების ფარგლებში არაერთი საგანმანათლებლო და შემეცნებითი აქტივობა ჩატარდა. პირველი მათემატიკური ფესტივალი სიმბოლურად ოლიმპიადა ევერესტის 10 წლის იუბილესა და ალბერტ აინშტაინის დაბადების დღეს მიეძღვნა. ამ ფესტივალის მიზანია ბავშვებმა თავიანთი ნამუშევრები მათემატიკის თემაზე არა მარტო სკოლის ფარგლებში, არამედ ყველას გააცნონ და აჩვენონ აი რეებს აკეთებენ. რა ფანტაზია აქვთ მათ, ასევე რა თქმა უნდა მათემატიკის პოპულარიზაციას შეუწყობს ეს ხელს მთელი ქვეყნის მასშტაბით. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალფეროვანი საქართველო დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცებისათვის 2016 წლის ზამთრის.